თავი 25. კიდე ვითხოვა აブラამა ცოლის სახელად კედურა. უშვა ქალმა ზიმრანი, იაქშანი, მედანი, მიდიანი, იშბაკი და შუახი. იაქშან შეეძინა შება და დედანი. დედანის შვილები იყვნენ აშურიმი, ლეტუშიმი და ლეუმიმი. მადიანის შვილები: ღეფა, ყეფერი, ხანოკი, აბიდაყი და ელდაღა. ყველა ესენი კეტურას შვილები არიან. მისცა აブラამა ისაკს მთელი თავისი საბადებელი. ხოლო თავის ხარჯების შვილებს აブラამა საჩუქრები დაურიგა და თავის სიცოცხლეშივე მოაშორა ისინი ისაკს. თავის ძეს და გაუშვა აღმოსავლეთისკენ, აღმოსავლეთის მხარეში. აブラამის სიცოცხლის ხანი, რაც სიცოცხლა, იყო 175 წელი. აღესრულა და მოკვდა აブラამი ტკბილ სიბერეში, მოხუცებული და ხასრული, და შეერთო თავის ხალხს. დამარხეს იგი ისაკმა და ისმაელმა, მისმა შვილებმა მახფელას გამოქვაბულში. ხეთელი, ყეფრონ ცოხარის ძისეულ მინდორზე, მამრეს გასწვრივ. იმ მინდორზე, რომელიც აブラამა შეისყიდა ხეთელებისგან. იქ მარხიან აブラამი და მისი ცოლი სარა. აブラამის სიკვდილის შემდეგ აკურთხა ღმერთმა ისაკი მისი შვილი. დასახლდა ისაკი ბერ ლახაიროვის მახლობლად. ეს არის მოდგმა აブラამისის, ისმაელისა, რომელიც უშვა აブラამს აგარმა, სარას ყმაქალმა. ეს არის ისმაელის ძეთა სახელები. სახელდებით მათი მოდგმის დამიხედვით. ისმაელის პიმშო ნებაიოთი, მერე კედარი, ადბელი და მიფსამი, მიშმაყი, დუმა და მასა, ხადადი, თემა, იეტური, ნაფიში და კედმა. ესენი არიან ისმაელის ძენი. ეს არის მათი სახელები მათ დაბებსა და ბანაკებში. 12 ბელადია თავთავისი ტომისა. ისმაელის სიცოცხლის ხანი იყო 127 წელი. აღესრულა იგი და მოკვდა და შეერთო თავის ხალხს. სახლობდნენ ხავილადან მოყოლებული შურამდე, ეგვიპტის გასწვრივ, აშურისკენ თუ მიდიხარ. ყველანი ერთმანეთის პირისპირ განლაგდნენ. აჰა, ისაკის მოდგმა, აブラამის ძისა. აブラამა შვა ისაკი. 40 წლისა იყო ისაკი, როცა მოიყვანა ცოლად რებეკა. შუამდინარიდან მოსული არამელი ბათუელის ასული, არამელი ლაბანის და. ევედრებოდა ისაკი უფალს თავისი ცოლისთვის, რადგან ბერძი იყო იგი. უსმინა მას უფალმა და დაორსულდა რებეკა, მისი ცოლი. ეჯაჯგურებოდნენ ერთმანეთ შვილები მის საშოში და თქვა ქალმა: თუ ასია, ვიღასთვის ჩამესახნენ, და წავიდა უფლისათვის შესაკითხად. უთხრა უფალმა: ორი ხალხია შენს მუცელში, ორი ტომი გამოვა შენი საშოდან. ერთი ტომი მეორეზე ძლიერი იქნება, უფროსი უმცროს დაემორჩილება. მოაწია მშობიარობის ჟამა და აჰა, ტყუპები არიან მის მუცელში. გამოვიდა პირველი, სუმთლად წითელი და თითქოს ტყავფუჩით შემოსილი, და დაარქვეს მას სახელად ესავი. მერე გამოვიდა მისი ძმა, ხელი ესავის ქუსლზე ჰქონდა მოჭიდებული, და დაარქვეს მას სახელად იაკობი. 60 წლისა იყო ისაკი მათი შობისას. წამოიზარდნენ ყმაწვილები, შეიქნა ესავი მარჯვემონადირე, ველების კაცი. იაკობი იყო სრული კაცი კარვებში მცხოვრები. უყვარდა ისაკს ესავი, რადგან ნანადირევი იყო მისი საჭმელი, ხოლო რებეკას იაკობი უყვარდა. მოამზადა იაკობმა შეჭამადი და ესავიც დაბრუნდა ველიდან დაღლილი. უთხრა ესავმა იაკობს: შემახვრეპინე წითელი, ეგ წითელი, რადგან დაღლილი ვარ, ამიტომაც ეწოდა სახელად ედომი, წითური. უთხრა იაკობმა: ახლავე მომყიდე შენი პირმშოება. თქვა ესავმა: სიკვდილის პირას ვარ და რაღად მინდა პირმშოება. თხრა იაკობმა: ახლავე შემომფიცე. შეფიცა და მიყიდა იაკობს პირმშოება. მაშინ მისცა იაკობმა ესავს პური და ცერცვის შეჭამადი. ჭამა, სვა, ადგა და წავიდა. არად ჩააგდო ესავმა პირმშოება.